შინაგან საქმეთა სამინისტროს 112 იწყებს ახალი პროგრამის დანერგვას. ეს არის ინციდენტის ტიპისა და საქმის პრიორიტეტის განსაზღვრული ამერიკული პროგრამა პროქა. სისტემა 25 წელზე მეტია არსებობს და 50-ზე მეტ ქვეყანაშია დანერგილი. შედგება სამი პროტოკოლისგან: საპოლიციო, სახანძრო სამუშაო და სასწრაფო სამედიცინო. სწორედ აღნიშნული პროტოკოლების დახმარებით 112-ის ოპერატორი საქმის ინიციატორისგან მაქსიმალურად მცირე დროში მიიღებს სრულყოფილ ამომწურავ და საქმისათვის რეალურად საჭირო ინფორმაციას. სისტემის გამოყენება დაიწყება 12 დეკემბრიდან სახანძრო სამუშაო პროტოკოლით და მომდევნო წლის გაზაფხულზე საპოლიციო და სასწრაფო სამედიცინო პროტოკოლები სრულად იქნება ამოქმედებული. მოქალაქეებს ამით შევთავაზებთ კიდევ უფრო უკეთეს სერვისს და ცენტრის მუშაობის ხარისხი გამოძახების საერთაშორისო სტანდარტების გამოყენებით მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება.